ეს კონსტიტუციის რუსულ სურობაზე და მის აი ნაკეთობაზე ქონდა საუბარი პირობლებში და ვალერი მართა გასაკონტროლებელია ყველაფერი და მოდი გააგზელი ის თემა, რაზეც პირობლებში ვერ მოასწრებ. არა, დავასრულებ, იმიტომ. მოდი და დაასრულე მართლა. კიდევ ერთხელ ხაზგასმას გავაკეთებ, რომ საქართველოს კონსტიტუციით ადამიანის უფლებების შეზღუდვა, ხას უსვამს შეზღუდვა, დასაშვებია მხოლოდ პარლამენტის თანხმობით თუ ქვეყანაში გამოცხადდება საგანგებო მდგომარეობა. ჩვენ სოფლიოში ესეა, ვალეკ. დღეს, როდესაც ჩვენ არ აგვაქვს საგანგებო მდგომარეობა, არ გამოუცია დეკრეტი პრეზიდენტს ამის თაობაზე, არ დაუმტკიცებია ეს. ნუ პირველ შემთხვევაში გამოაცხადა პრეზიდენტმა, ეხლა არა. და კონსტიტუციური პრეროგატივების გადაცემა კიდე დელეგირება აკრძალული და დაუშვებელი გამბავია. ეს აკრძალულია, სწორედ. ნუ პარლამენტის ფუნქციას და პრეზიდენტის ფუნქციას ვერავითარ შემთხვევაში ვერ განახორციელებს ვერც ერთი სხვა მთავრობა იქნება საკოორდინაციო საბჭო თუ მინისტრი ამას ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ ამას კონსტიტუცია არ უშვებს შესაძლებლად. ამიტომ გვაქვს დე ფაქტო მდგომარეობა, რომ კონსტიტუცია ირღვევა უხეშად. ეს უზურპაციაა ხო ძალაუფლების მთავრობის მხრიდან. რა თქმა უნდა, როდესაც ირღვევა მასიურად ადამიანის უფლებები, ასეთ შემთხვევაში დემოკრატიას საუბარი არ შეიძლება. ეს არის არალეგიტიმური, ასე ვთქვათ, ვითარება ქვეყანაში, როდესაც საქართველოს მთავარი კანონი, ფუძემდებლური კანონი არ არის ასე ვთქვათ შესრულებული, მისი გვერდისავლით ხდება მასობრივად ადამიანის უფლებების შეზღუდვა. რა შეზღუდულებია? ამაზე ჩვენ წინა ეთერში თვით საუბრეთ. პირველ რიგში ეს არის გადაადგილების და გამოხატვის უფლება. როდესაც საგანგებო მდგომარეობის წესები ადგენს, რომ მე ამა და ამ ასე ვთქვათ უფლებებს ვზღუდავ იმის გამო, რომ მე პანდემია ავისრულე თავიდან, ეს დასაშვებია თუ უბრალოდ ეს აუცილებელია თუ არ არის აუცილებელი ამის მიზანშეწონილობას პარლამენტია. იქ უნდა ხდებოდეს დებატები და არა იმ შეიკრიბება აგერ საკოორდინაციო საბჭო სამი ექიმი გადაგიწყვიტავს, რომ მასობრივად შეზღუდოთ უფლებები 9 საათის შემდეგ გადაადგილება. არა არის ის ლაპარაკობა. რატო ბატონო სამი ექიმებო, მიხედეთ თქვენ საქმეს რა. აჰა. ეს არ არის თქვენი არც პრეროგატივა, არც პროფესიონალური შეხება არ აქვს ამ ნაწილთან. თქვენ იმას არ აცნობიერებთ. აი მაგალითად, რომელი სიკეთე უფრო დასაშვებია რომ დაირღვეს, ხო? თუ უფრო დიდი სიკეთის მიზანს ემსახურება, მაშინ ამის აირჩიეთ კონსტიტუციური გზა, ხო? აი მაგალითად, თუ დარღვევა შეზღუდვა ადამიანის უფლებების უფრო დიდ უბედურებაში, ასე ვთქვათ, პანდემიური საფრთხების გარემოებაში იწევს რაღაც პროფილაქტიკურ ან რაღაც შემაკავებელ გარემოებების, ასე ვთქვათ, შემოღებას, ასეთ შემთხვევაში სიკეთეები უნდა აწონოს პარლამენტმა, რომელი უფრო დიდი სიკეთეა, დაარღვიო ადამიანის უფლება თუ თავიდან ეცილო ადამიანის ფიზიკური, ასე ვთქვათ, განადგურება. მაგრამ თვითნებურად არ არის ეს ასე. ისე ესო. როდესაც ამ თვითნებობას ეს ამართლებს არსებული პარლამენტი, არსებული მთავრობა, არსებული პოლიტიკური ხელმძღვანელობა, მაშინდამე მათთვის დემოკრატია არ არსებობს, კონსტიტუცია არ არსებობს, ადამიანის ღირსებები არ არსებობს. ხო, აი დააკვირდით რა რამოცემულობაში ვართ, ხო? ჩვენ მარტო იმაზე კი არ ვსაუბროთ, რომ პარლამენტის არჩევნები მოიპარეს. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ძალაუფლება მოიპარეს. მოიპარეს, ისე. ხო, იმიტომ რომ როცა კონსტიტუციას არ ღვევდა შენით ჯიბეში იდებ ისეთ რამეს, რომელიც არეტევა, ხო, არ შეიძლება ამ ჯიბეში ჩაეტიოს, ხო? ასეთ შემთხვევაში, ნუ, აშკარაა, ეს ღია, ხო, ეს პროცესი ყველასთვის ერთნაირად არის დასანახი. მე არც არ ვიგონებ, ეს ყველაფერი კარგად არის ჩამოციკციკებული კონსტიტუციაში და ყველა ცხოვრო დაიცვას საკუთარი სამშობლოს საკუთარი სახელით. აი ვალერი, თხოვნა კი არა, უნდა იყვიროთ ამაზე შეუძლებელი მაგრამ როგორ შეიძლება ვალერი? ხათა ადგილება არის. მოდი ერთი ექსპერიმენტი მაინც გავაკეთოთ. ერთ ადგილზე მაინც გავაკეთოთ. კიდევ ვიმეორებ, კიდე ხაზს უსვამ, რომ დღეს მოქმედი კანონი სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე მასიურ, ასე ვთქვათ, აგრძელებს არითვალის. არიქსანდრე ითვალისწინებს ლოკაციებს ბატონო ან რეგიონალურს ან რაიონულს ან მუნიციპალურს. ასეთ შემთხვევაში, როდესაც მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე, ესე ვთქვა, ვრცელდება, ო, ამას ქვია მასობრივი დარღვევა ადამიანის უფლებების. ამიტომ მე არ ვამბობ, რომ პანდემია არ არის საფრთხე და ადამიანის სიცოცხლეს არ უნდა გაუფრთხილდეს, მაგრამ გავაკეთოთ ეს კანონიერ ჩარჩოებში. შევეკითხოთ პარლამენტს.
მოქცეს პარლამენტმა თანხმობა. ხომ მაინც აიღო პასუხისგებლობა, მაგ შეშენებულებმა. ხომ მაინც ფორმალურად არის არა ეს პარლამენტი. ნუ ჩაატარონ ერთი სხვა გამო, უფლებამოსილების შეწყვეტაზე რო ხდომას ატარებ. საგანგებო მდგომარეობაზე ჩაატარეს. თორე ეს იყო. მე მეგონა პირველსა დღესვე ამას მიხედავდა. ეგ ეს ფასადურობა გამოჩნდა აგერ ამნისტიის აქტში, ხო? აუ, ასე სოკი. მე კიდე გიმეორებ, კონსტრუქცია ამნისტიის არ მინახია მე ასეთი დამახინჯებულად ახლა ვნახე რა. სხვა ჩვენი შენ შემდეგ მე მოვიწვიე ის ეკაბესელია და იმან აი შენი ის მიდგომა ახსნა რა. შევისწავლეთო სოფლიო გამოცდილება და ისე გავაკეთე. ასია ეს. ამათა პირიქით გააკეთე. უყურა მუხლებს კი არ ეხება ამნისტია. მუხლებზე არ არის გათვლილი ამნისტია. იქ საგამონაკლისო მუხლებზე ზემითითება დასაშვებია, ხო? ბლანკეტურობა მოსულა ასე ვთქვა სამართალს, მაგრამ როდესაც შენ კოდექსში გიწერია, კოდექსში გიწერია რომ დანაშაულები იყოფა კატეგორიებად. პირველი კატეგორია არის ნაკლებად მძიმე საშრომის ვატარებს ნაკლებად შენცვალე რომელიც 3 წლამდე სანქციას მაქსიმუმს იტოლს მე საერთოდ ამიტომ შენ თუ მასობრივად ავრცელებ და არა შეწყალების მიზანს აძლევ ამას შეწყალება არის პერსონიფიცირებული ხო რომელსაც პარლამენტი არ აკეთებს პრეზიდენტი აკეთებს ამ ამინისტრი პერსონიფიცირებულია როდესაც მუხზე უთითებ რომ ამ მუხს შეეხოს აი უკვე ამ მუხზე შენ გათვლიყავს რამდენი კაცი გიზის და რამდენი უნდა გამოვიდეს. ანუ პერსონიფიცირებას ახდენ, ხო, რაღაცა ნიშნით. ანუ ამსგავსებ ამნისტიას შეწყალების აქტს. კიდევ ვიმეორებ, უნდა ყოფილიყო ასე, რომ ამნისტია სრულად ეხებოდეს, უნდა ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის მიმდინარე საქმეებს, რომელიც აღძრულია. მიმდინარე საქმეებს, რომელიც სასამართლოშია და უკვე კავნერზალას შესულ განაჩენებს. ეს მასობრივად ვრცელდება, იმიტომ რომ ეს არ არის საშიშიდან, საშიში დიდი საშიშების მატარებელი დანაშაული. დაწილობრივ ეხება ნაკლებად ძიმე დანაშაულს, ისა ძიმე დანაშაულებს. აი მაგალითად 1/13-ს დავუშვათ, 1/15-ს და 1/14-ს და ასე შემდეგ. და ასევე ამინისტრია ეხება ძიმე დანაშაულებს, განსაკუთრებით ძიმე დანაშაულებს. რომლებსაც დავუშვათ აქ მოხდილი 15 წელი აქვს მისი და აქვს მოხდილი 12 წელი, ხო? ანუ 3/4 აქვს მოხდილი. აი ეს ნაწილობრივ უნდა შეხება, ყველგან ხდება და ყოველ წხდება. ამიტომ მიდგომა ვერ გავიგე, რა კონსტრუქციაზე არის აწყობილი ეს ამინისტრია, ვერ მივხვდი ამას. იმიტომ რომ აქაც ფასადურობის ნიშანია მოვიკითხე. უნდათ რომ ვითომ ამინისტრია დაარქვან და სინამდვილეში წარმოედგენ ჩვენ იმ დღეს გასაცხადებდნენ მაქსიმუმ 700 კაცს შეეხოს ეს ამნისტია. თავის გულში კლავ ეტალს. მე მგონია 4-5000. აბა ვნახოთ ერთი პრეზიდენტის შეწყალებები წელიწადში 700 კაცზე მეტი თუ არ არის. ანუ იმისთვის ამდენს პრეზიდენტი იცხალებს და თუ შენ კანონს იღებ, რომელსაც მასობრივი გავრცელების მიზანი აქვს და იურისდიქცია მასობრივია, ანუ ყველას ეხება. ზოგ სრულად, ზოგ ნახევრად ზოგს დაწილობ. ამასებელი ხალხი ყავს მაგრამ აი რატო ქვია ამას ამინისტრია რომ მუხლები 40-მდე მუხლი აქვს ჩამოთვლი ამას ახება ამას არა ხმება. ეს არის თვით ესე ვთქვა როგორ გითხრათ თვით შემოქმედება არ ქვია შემოქმედება რაღაცა შეიძლება პროფანაცია ამნისტიის თვითნებობა პროფანაცია პროფესორეთ. ამიტომ მოერიდეთ დამახინჯებს სამართალს რაც არ ხდება სამყაროში დაგაკეთეთ. აი მე ვალერი არ მინდოდა ამ თემაზე ჭაობიარი ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ორ წინადადებას გეტყვი და მინდა ბედოლად პარლამენტარებს მივმართო. ნუ სიბრიყვის ჩერია. ის რო არის, რა ვქვია, ცხეთის დეპუტატი რო არის, კომიტეტის თავმჯდომარე. სხვა ჩვენს ხიბა გაიზერა შენი აზრი და ერთ ფაქტს გეტყვით ხალხო, ერთ იდიოტური რუსული ფილმი არის. ესე იგი, პარტკომია თუ რაღაცა და ესე იგი, ცოლი უჩივის ხმარს. და ეს დირექტორი ეუბნება სხვაჩვენს, აი ეს რო იყო ოჭეპელი, რო იყო იძრედი ფილმია. მოი ბუშ ნიგაჯაი, ვენიცება ეგო ბუშა. დაჯერეთ ცნობილი ფრაზა არის ესა და ესეი მე არ ვიცოდი და დავირეკა ერთმა იმა რა ქვია მოსამართლემ და რო იცოდეო და თო და საინტერესო ფაქტს გეუბნებით. პერედაჩებს რო ეძახიან, არის ამანათები ქვია, ხო? აი ესეი თუკი ქმრები დაჭერილი არიან ცოლშვილი წება თვეფაში პერედაჩებზე მიდიან ოჯახის წევრები. და ესე იგი ისტერიკა ატეხებს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მათზე არ გავრცელდეს ამნისტია. წაიკითხეთ რაღაცები ამ დეპუტატებს ვიმართავთ, ეს ხუნდაძე არის, არა თუ არ ავსებ. იმა შენი იდეა გაიზიარო რომ შეხოს. მან ოჯახურ ძალადობაზე. ხო, ოჯახურ ძალადობაზე პერედაჩებზე თუ ოჯახის წევრი მიდის, რატო ურთულებს ცხოვრებას შეხოს ამნისტია?
და ლეიზო ის მოუწყეს რა ობსტრუქცია მოუწყეს გამენსტი არის პატიება მე ეს ხოლაფერა ეს არის ჰუმანური აქტი ქრისტიანული მიდგომაა ხო რომ მე სახელმწიფო პატიობ ამ ადამიანებს ამის გამო და ამის გამო დაუშვათ ხო ეხლა მე წინა გადაცემაში ვთქვი რომ ეს მოდური ესე თქვა რაღაცა სტილი დამკვიდრდა ჩვენთან რომ ვინაიდან არის ტენდენცია ესეთ მითითება ევროკავშირი და რომ ეს ძალადობა და ოჯახური ძალადობა უნდა სახელმწიფო პოლიტიკის გატარო გასაგებია დასაჯმარა სადგეუნები რომ ციხეს ჩასვივი ისე რა სწორი რეაგირება არ მიშავ ციხეს ჩასმას ხეების დარბაზზე წაიყვანონა რაღაცა იმიტომ რომ თვითონ ევროპას არა აქვს ეს პრეცედენტი ბაჭო შენ ხო თქვი ერთხელ ეს ევროპაში ძალიან განსაკუთრებით ძიმე დანაშაული თუ არა ისე არაპატიმრებენ ადამიანს მართლა და ევროპული ციხეები არის ღია ტიპის ციხეები ხო ჟამაფერავე ბერკა სახში უშვებია ხო და ეხლა თუ თქვენ ევროპიდან მე ვიცი რომ ეს არის დირექტივა ევროკავშირ ევროპიდან გინდა თუ ასიამოვნოთ ევროპა დასვით კითხვა რატო არიჭეთ თვითონ ევროპა ოჯახური ძალადობაზე ხალხს აგულოდებს 5-6 დღეს და ანათხეს შიდაპატიმრობაში ადმინისტრაციულ პატიმრობაში და უშვებს მე რა ხო არა რაღაც შომითი მეფში აგზავნიან ხოლმე ანა მე ხო ჩვენ გვაქვს ესა ჩვენ გვაქვს ეს კანონში მაინც და მაინც სანქცია უნდა იყოს რომ ციხეში გააგზავნო და ეხა ოჯახები რომ ინგრევა ამით და საფრთხე ემოქრება იმ საზოგადოებრივ სიმკიცეს ოჯახი ხა ოჯახი ყველაფრის რგოლია ყველაფრის ფუძია ყველაფრის ასე ვთქვათ ფუნდამენტია და ამ ამ სიკეთეს არ უხილდებია. მოდა საყოლლები არიან, ხო? აა, მოდა. კი ბატონო, რეაგირება უნდა მოხდეს. კიდევ ხაზგასმას ვაკეთებ. სამართლებრივი რეაგირება უნდა მოხდეს, მაგრამ ხანგრძლივი პატიმრობა აქ რას უშველის, მითხარით, საოჯახო ურთიერთობებს, ხო? სორი ხა. უამრავი ადამიანი მე მოდის ცრემლებით, ატირებული, ხო? ოჯახის ერთ-ერთი. მარი დავაჭერინე, ჩემი სისულელით, რატო დავრეკე, რატო არ უბედური ადამიანი და ასე შემდეგ. ან იმათ რას ვაუბედურებ, ან ჩვენ რატო ვიყენებთ ბოროტად ამ კანონმდებლობას. ამიტომ აქ ამნისტიას სიტყვა უნდა თქვას, რა თქმა უნდა, ამ იმათ. მე მგონი შემთხვევით ხალხი აკეთებს ამ ამნისტიის ვიმეებს დოქტრინებს და რაღაცა ეროვნული ხო უნდა, რაღაცა კულტურაზე არის აგებული ეს ჩვენი ტრადიციები და ამ კულტურას რატო არ უთხილდებით? დაუშვათ იგივე, მე არა ვარ და ახლა მე-19 საუკუნის ასე თქვათ ა მაშინ ჯოჯოხა ტურისენი იყო სიმკაცრები. ხო, რა ქვია? სამხედროებით აქტიურული, მაგრამ აი აქეთკენ გადავიდეთ რა. არ შეიძლება იცი ამდენი ის არა ხა. დღეიდან იმამდე 19-ამდე უხმეთ გამოაცხადეს. ვალერი აი მე არ ვაზვიადებ ხალხ. ჩო გალოც და შენ თუ ის სადარი ასე კიდე რუსეთში. არ ხო 15 იანვარამდე რუსეთში აფე არ მუშაობს. ის ისინი ლოთები არიან მასობრივი სმაიცი. რაღა რუსებს მიბაძეს მე. არა, ვალერი, იცი რა არის кошмари? ყველა საქართველოსა გვინოცა და გალოთ და ხალხი და ნაცსები დაერივნენ ერთმანეს და ეს იცი ახლა შინაღას აკდა სამინისტროს ან იურიდიულმა კომიტეტმა სტატისტიკა მოიშველიეთ ხალხო, გაგონილე ერთი ვირა გალოთ და თელი საქართველო. არა, სორი ვალერი, მართლა საფრთხე შემცველია. იცი ოჯახებში ხო იკრიბე ესე თუ მასობრივი შეკრება აკრძალულია ოჯახებში ხო ჩუმადგე აბა სახში ვინ შემომივარდება ხო ელე 20 კაცი მყავს თუ მაგრამ და კეიპოპ ხო შეზღუდა უკვე არ ვრცელდება იქ ვერანო შემოვა ხო შიგნით ესე სწორია მაგრამ აბა დააკვირდით ამ დღეებში პანდემია მოიმატა თუ მოიკლო დაუშვათ ვირუსები ესე რა სწორი ხო ანუ არაფერს არ ვაკვირდებით, მეთოდი არ გვაქვს შემუშავებული. ისე სწორი ხო. აი დაუშვათ იგივე, ავიღოთ ბათუმი, რომელიც ეპიცენტრი იყო რამოდენიმე თვის წინ პანდემიის, ხო? მოდი ბათუმში გავხსნათ ისევ ღამის კლუბები, კაზინოები, სათამაშოები, გასართობები, სამკერვალო ფაბრიკები და რაც არის დღეს დახურული, ხო? დავაკვირდეთ ერთ თვის განმავლობაში. ვალერი, ახლა მე ხო იცი რომ ბათუმში დავდივარ. გაკვირდებოდი ძალიან კარგად არავისზე ნაკლებად. იმ შევჩენკო, მაქსიმ შევჩენკოს რა მოგართვათ რომ 127000 რუსი ცხოვრობს საქართველოსში. ბათუმში სავსე არიან, ნაკიდი აქვს ბინები. ვალერი, აგვისტოს ბოლო დეკადაში ძალიან ბევრი რუსი ჩამოვიდა. მაგათმა ჩამოიტანეს ეს გრიპები. ეს ვირუსი რა, გრიპის ვირუსი. და აკვირდნენ ამ სტატისტიკას, აი რამდენი ჩამოვიდა რუსეთში, რუსეთის მოქალაქე აგვისტოს მეორე ნახევარში ბათუმში და როგორი ფედგა მერე სექტემბერში. მარტივია, იცი რა. ბატონ დავით, ახლა მე ერთ ცნობილ გამონათქვამს შეგახსენებთ, რომ ანარქია არის წესრიგის დედა. კი, ცნობილი ლოზუნგი არის. რატომ არის ეს? როდესაც ანარქიული სიტუაცია
მაგინა ადამიანის სახელმწიფო იმედზე აღარ არის. აი ეს ორი თვით რეგულირება თვით მოწესრიგებას აღიარეს. აი პანდემია რა ანარქია ხო პანდემიაცა რა. ო როცა ვერ მართავ ანარქია. მიუშვათ ერთი რა მოხდება ერთ ლოკალურ ასე ვთქვათ ადგილზე ხო. მე მგონია ამერიკის მაგალითი წევიკითხო და ეს იქნება. ორ სხვადასხვა ქალაქში იყო მიდგომა. მენესატა მენესატაში და მეორე რომელიც ქალაქში ხო აღარ მახსოვს. ა ჩვენა სრულიად სხვა სურათი. სორი ხა. ამიტომ როცა მეცნიერულად არ ხდება ამის დამუშავება სისტემური მიდგომა არ არის, მეთოდი არ ვიცით, როგორ აი როგორ ვარეგულიროთ, როგორ ასე ვთქვათ, გამოსავალი რაში ვიპოვოთ, ან აგრძალვა რაც გვაძლევს. სად არის ეფექტები, აი იგივე ჩვენ არ ვიცით იმ სამკურნალო პრეპარატების ეფექტები, შედეგები. აი მე თელესოფლიო მაღაზია ლაპარაკობს. არა, ჩვენთან რასაც იყო. ო, ჩვენთან ბარდაკია, რეალური წამალი არ არსებობს საქართველოს. რა წამალია, რომელიც ყველა ქვეყანა იყელებს სხვადასხვა ვაქცინას. სულ სხვადასხვა ვაქცინას. მაგრამ მოდი პოლიტიკაზე გადავიდეთ. აი შენ ერთხელ აქ მოყევი და მე აი მიყვერს, იცი და ახლა აი ხალხო 17 დეპუტატი არ შევიდა მეორე ტურის შემდეგ. ნა ხო 17 მეორე ტური იყო 17 ვაკანტური ასე თქვა. აი და შენ მაშინ მოყევი აქადან. მე მინდა აი ყველას გითხრა თუ კი უსმენთ ამ საბჭოს და პარლამენტს ერთს არ გაუპროტესტებია. ხალხო დრაკონული არჩევნები იყო მეორე ტური. კონსტიტუციაში წერია კონკურენტულ გარემოში უნდა ჩატარდეს არჩევნებიო. არ იყო კონკურენცია. ხო არისო? მაგრამ სამაგერდები არის. სამაგერდო დაძაბული არჩევნები და ღირსეულად გამოიმართეს. არა, რა არჩევნები იყო, ვალერი გაცარეები. სასაცილოა ხო რა თქმა უნდა. არა, იცი, ვეგუებით. ინტე რაღაც ვეგუებით, რასაც. კი ბატონო, არის ამაზე მოსაზრებები, რომ ეს პოლიტიკური შეცდომა იყო ოპოზიციის მხრიდან. არ არის შეცდომა, ხო? არა, მოსაზრებები არსებობს. ერთი მოსაზრების. მე კიდე ერთი. რომ 17-დან შესაძლოა ნახევარი მაინც მოეპოვებია, მე ამჯერა ამის რომ ეს ასე იქნებოდა. ხო, არ იქნებოდა. იმიტომ რომ თუ მოხარ არჩევნები და გაგიყალბა პირველ ტურში მეორე ტურში რატო არიზავდა იგი? ო და გამოჩდებოდა და და აზრი არ ქონდა უკვე ასეთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და შეიძლება ითქვა კი დაზარალდა ოპოზიცია, მაგრამ ამ მასკარადში მონაწილეობა აღარ მიიღო. სწორი გააკეთეს. ამიტომ სწორი იყო ეს პოლიტიკურად აბსოლუტურად სწორი ნაბიჯი იყო, რომ არ უნდა მიიღოთ მეორე ტურში მონაწილეობა. Ну, კიდევ ვიმეორებ. ალბათ სწორია ისიც, რომ ჯერჯერობით არ შედიან პარლამენტში. მაგრამ უსასრულოდ ეს ვერ გაგრძელდება, ბატონო. ყველაფერს აქვს თავისი დასაწყისი და თავისი დასასრული. აი სასაცილო და ანეკდოტურ, ასე ვთქვათ, ფაზაში არ უნდა შევიდეს. როდესაც ღირებულებას აქვს ფასი, სანამ გაწდება, მანამდე უნდა კონდეს მას გამოყენებითი დანიშნულება. ვალერი, ცოტად რომ ჩება და მინდა მოვასწრო და მთავარ შეგეკითხები. ნუ ცეზარი რომ მოკლეს და რაღაცა და რაღაცა და მთელი სამოქალაქო ომიყო, მე ხომ დაждდა ეს აუგუსტოსი. პარლამენტი არ გაუქმებია, სენატი იყო, მაგრამ ბუტაფორიული სენატი იყო. ახლა რა ხალხო ძალიან ისე კარგად ვიცნობ რომის იმპერიას. აუგუსტოსი ღმერთის დონეზე აღიქმებოდა მთელ რომის იმპერიას. 70-დან 90 მილიონამდე იმას რა ვქია, კაცი იყო ამ რომის იმპერიის ესე ვთქვათ შემადგენლობაში. ხალხო დამიჯერეთ რა. ყველგან იყო ძეგლები ამ აუგუსტოსი, იმიტომ რომ მან სტაბილურობა მისცა და 40 წლის განმავლობაში რომის ფილოვიც ხოლმე. აჰ, რა სტაბილურობა გვაქვს. ვერ მართავენ იმას, ეკონომიკას, ჯანდაცვას, ყველაფერი და გამაგებინე ვალერი, იცი, რატომ უნდა იყოს ეს ხელისუფლება დღეს მართ? არა, არა, ეგ არის რიტორიკული ერთი ძალა. სივიგონებით შევხედოთ მე. კითხვა მესმის თქვენი, მაგრამ რიტორიკა ამ კითხვაში რატომ არ უნდა იყოს? კი ბატონო, მაგრამ არიან და ხო? მოდი ასე ვთქვა. უნდა უზრუნველყო, არაფერს არ აკეთებენ. არ არიან, ზიან ძალმომრეობენ და ამის წყალობით. ამის წყალობით არიან, მაგრამ როგორ არ უნდა იყვნენ, ამაზე რა თქმა უნდა პოლიტიკური პროცესი ეს და ამაზე ოპოზიციამ უნდა იფიქროს. მე კიდე ჩემი აზრი მოგახსენეთ, ხო? დასასრულისა და დასაწყისისა და დასასრულის შესახებ. ამიტომ ოპოზიციამ უნდა განავითაროს თავისი პლატფორმა. კეთა რაღაცა ფორმით. დრო აი ძი მე მოვიდა იანვარი, გაცო. და რატომ იცით? იმიტომ რომ მე არ ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ოპოზიციას ხარს დაუჭერს დასავლეთი. არ ვარ ამაში დარწმუნებული. დასავლეთი დაუჭერს ხარს ძალას, მეც არაფერს. არა, უყურეთ რას დაუჭერს.
აქტივობას დაუჭერს. ო, მაგია, ძალა აქტივობა. მოძრაობას დაუჭერს. ცოლას დაუჭერს. კიდევ ბლოკში მოძრაობა 24 წლის თემა ყარელებმა ბიჭმა დაწერა მაგე, გაზ მოძრაობა და მოძრაობა. თერგზე რო შეატარა. ხო, მანამდე ძმა ფილოსოფოსებმა დაწერეს, მაგრამ ვიცი. აი ყურეთ ახლა, რა არის ეს მოძრაობა? მოდი, თავარსი. მოძრაობა არის საკუთარი ოფისებიდან ან ტელეკანალებ ტელეარხებზე საკუთარი პოზიციის და არ არის ეს მოძრაობა. სატაშო, სორი ხარ. ეს არის პოზიციის დაფიქსირება. მოძრაობა სხვა რამეა. ო, სორი ხარ. აბდო მე არ მინდა რეკომენდაციები მიცე ამათ მიმართულები ამ ტრიბუნ ამ ეთერიდან, მაგრამ ხალხთან გადით მაშინ თუ ეგრეა. დიხატნებოდნენ დეკემბრის ბოლოს გავალთ ხალხში. არავინ გასულა ხალხში, არავის არ უნდა ხალხთან ამ 13 იანვარს ელოდებია. იცით რა არის, იგივე დასავლეთი მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგვიჭერს ხალხს თუ დაინახავენ რომ უკვე უნდა ჩაერიო. აი რა სწორი ხო? მაგრამ თუ დაინახავენ რომ აზრია რა ჩაერიონ პარლამენტზე მუშაობს სახელმწიფოში ომი არ არის ისეთი კატასტროფა არ არის რომ მაინცდამაინც ჩვენ ჩარევა გახდეს საჭირო ამიტომ ოპოზიცია ყოველთვის არის ყველა პარლამენტში და აქაც ეს ოპოზიცია ამგზას ირჩევს მაგრამ თუ შეხედავენ რომ ამ წინააღმდეგობას უკვე აქვს მიღებული სხვა ხასიათი რომელიც სტაბილურობის ელემენტებს არ შეიცავს აქედან გამომდინარე საჭირო ხდება საჭირო ხდება რომ საქართველოს არავის არ აწყოს არასტაბილურ ასე თქვა პოლიტიკურ სიმწყეზე იყოს დანახული და არც ეკონომიკას არ აწყოს იმიტომ რომ ტურიზმი არ მოდის რისკების ზონაში ხო? კეთა ხა არც ეკონომიკას არ აწყოს იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ეს იწევს მოშლას ეკონომიკასაც ხადია ხა ყოველგვარი აქციები გადაკეთება გადმოკიდება ბარიკადები ხელს უშლის ამ პროცესს ამიტომ საბოლოოდ რომ უნდა დაფიქრდეს ხელისუფლება და არ ფიქროს ამას ხედავ, მაგრამ ოპოზიციას ხო უნდა დაფიქრდეს. მარტო ტელეეკრანებიდან განცხადებების კეთება არის მოძრაობა, მე ვკითხულობ. მგონია რომ არ არის ეს ასე. ან დაждდნენ და მოილაპარაკონ, ესეც მოძრაობა. ან დაანემონთავე ამ კეკულცობას, გავიდონ ხალხში და მოამზადონ ხალხი ახალი არჩევნები. მე მგონია ეს უნდა გააკეთონ, შეიძლება ახალი ფიქრობენ ამას. სანამ არ განხილულა მოდი ასე ვთქვათ, სანამ არ განხილვა იმუნიტეტის საკითხი, ხო, დეპუტატის მანდატების უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი. მანამდე ისინი ყველანი არიან დეპუტატები. აჰა. დარწმუნებული ვარ ახლა, ხო, იმ 60 ადამიანთან ნებისმიერ მოდაურეკოს გამგებელს და უთხრას, მე ვარ დეპუტატი X-ი ოპოზიციიდან. ხვალ შეხვედრა მინა 12 საათზე მოსახლეობასთან და გამიხსენით კინოთეატრი ან რა ქვია იმას თეატრი. ო, დარბაზები. მას უფლება არ აქვს დეპუტატს უარი უთხრას ამას. ისე სორი, არ იყერებ. ხო, სორი. ანუ ეს პერიოდი გამოიყენეთ ამის მასები, მასობრივად შეხვდით ხალხს. უთხარით, რაშია საქმე? ხო, გამარტო რა, რა მდგომარეობა? რატო არ შედიხარ პარლამენტში? ეს პრაქტიკა არ მოხო ჩვენთან და რა თქვა რა იყენებენ ამ უფლებას? არ ვიცი, რაღაცა ფორმა უნდა აღნა. მე გახსოვთ ჩვენ ეთერში ვთქვით რაღაცა, მე ლეიბორსულ პარტიის ლიდერებმა გაიმეორეს ეს რომ ოდი ალტერნატიული ფორმით მივჭერ. ო, გამოვარდა იქ მე მესამე ასე თქვა. ოი, ნაწილი ამბობს, ხა რო ეს არ შეიძლება ეს ანტიკონსტიტუციური, ის კონსტიტუციურია რო პარლამენტში არ ზღარ. არ ეს არ არის. თავზე დაგოხიეს კონსტიტუცია ხა, აი. ამიტომ მოდი ახლა ამის თამაში კეკლუცობის დრო არ არის, ჩამოყალიბდი, ერთიანი ყავთ რაღაცა. ერთიანობა თუ იქნება გამოხატული, დასავლეთის კარგად დაგელაპარაკებად და პატრიცემული ასე თქვა ხელისუფლებაც, იმიტომ რომ ისინი ამ რეალობას ვერ გაექცევენ. ვერ გაექცევენ, სორი. იმდენი შემაკავებელი და შემოჭავე ფაქტორები არსებობს გარეთ პოლიტიკის გამო, აი ეკონომიკური, ფინანსური. ეგ გაჭედავენ კაცო, ნებისმიერ ხელისუფლებას გაჭედავენ. რომ იზოლებული ხდება ნებისმიერი ხელისუფლება დათმობაზე წავიდეს, რომ არ დაკარგოს ის წყაროები, რომელთაც ცოცხლობს ძალაუფლების, ასე ვთქვათ, ვინც არიან რა, წარმოადგენლები. ამიტომ ჩამოაყალიბეთ ერთიანი რაღაცა პოლიტიკური ტაქტიკა. სტრატეგია გასაგებია, არ შედიხართ იმიტომ რომ არ გინიშნავენ ამ ადამიანებს არჩევნებს. წელავენ ვალერი ნერვების ოფსაიდში, აგებს ოპოზიცია და ვინა ეს ვიღაცა მეხუთე რაუნდზე, ხუთი რაუნდამდე გაწელეთ, გეყოფათ რა თქვენ წაბარა. არა, მაგალითად მოლაპარაკების მაგიდაზე რომ დაждდნენ, ხო, და ისე თუ ხო დავუშვათ, იყო პლებისციტზე საუბარი, ყველა პარტია საუბრობდა, ჩვენ მოვითხოვეთ პლებისციტი. ქვედა ლოცვის შვილებო, რას გვაძლევს ეს პლებისციტი? მოდი,
ეს ხო სოციოლოგიური გამოკითხვა მეტია. იურიდიული ძალაფლების შემდეგ. ნუ და ახეთქეს და იყო ჯანდაბას. ესე იგი უნდა ფაქტობრივად ეს არჩევნებია, ხო? მასობრივი მონაწილეობა ხმის მიცემაში უნდა მიიღოს ხალხმა. დამხელა ორგანიზაცია უნდა გაუკეთო. თუ გაგიყალბეს არჩევნებია პლებისის შედეგს ვერ გაგიყალბება თუ რუსია საქმე. შეეშალათ მოგი. ანუ ეს ასეთი ასე თქვა კატეგორიული მოთხოვნა, მე რო ხელისუფლება ყოფილიყავ, ჩაუტარებდი. ვალერ, შე გაოცდილება გაკეთა. მოდი რა, არა, არა, ჩავატარებდი მაგლებს და დავანახებდი შედეგებს. უფრო უარეს ვიდრე არჩევნებს. ყველაზე კარგი, იმათ. ანუ ასეთი წინადადება არ უნდა დადო. რა უნდა ჩატარებდი? რო, შეიძლება ვიღაცას ეცინება, რა პლებისციტია. სერიოზული თუა ეს ამბავი, მოდი მაშინ შედეგები დავთვალოთ რა მოყვებოდა. თუ ახლა ვიღაცას კлау ფასადურად უნდა ეს ასაცილებელი. მალე ახლა ბევრი პარტია ოპოზიციაში. აა ერთადერთი ის ვარიანტია, მოდი ასე ვთქვა. აზრი როდის ექნება რომ პარლამენტში შევიდეს ოპოზიცია? პირველ მიაღებინონ კანონი ოპოზიციის შესახებ. აი რა სორი ხარ, რა სორი. ანუ ოპოზიციას ქონდეს ბლოკირების მექანიზმი. ხელ სოფლიოში ეს გავრცელებული. ოპოზიციას ქონდეს კომიტეტებში თავისი ქვოტა ისეთი რომელიც ბლოკირებას გაუწევს ნებისმიერი უტვინო კანონის გატარებას. ა ოპოზიციას ქონდეს თუნდაც წვდომა იმ დოკუმენტაციაზე, რაც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან არ გაიცემა ხოლმე, ხო? ანუ კანონმა დაავალდებულოს, არა? ოპოზიციას თუ ეს შეთანხმების შედეგია, შეუძლია აგრეთვე თავის წარმომადგენლებს დანიშნოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. არცად არ არის, არცეთ იმაში რგოლში არ არის. ამიტომ, როდესაც ოპოზიცია არ მონაწილეობს ქვეყნის მართვაგამგებლობაში. ხო, ხო. როდესაც ოპოზიცია იზოლირებულია, თუნდაც საპარლამენტო მუშაობაში და იქით არის დაბლოკილი, რომ მათი ხმა არაფერს არ ნიშნავს. ასეთ შემთხვევაში დასავლეთ დაგეხმარება. ისე რა სწორი ხო? გეტყვის, ეტყვის იმათაც. სოფლიო პრაქტიკაში. მოთხოვნა სწორია, დააგმაღობილი ეს მოთხოვნა. აი, რატომ ამის მაგალითი აგერაც გვაქვს, ეხლაც გვაქვს, რომ უნდათ პარტიებზე კანონის მიღება და გაუქმება ზოგიერთი პარტიის ფინანსების შეწყვეტა. პირველი მოსმენით მიიღეს, მაგრამ მერე დაამოხრუჭეს, რატომ? დასხეს იქ. და თითი დაუქნიეს. გაგი, ნიშეთი. ანუ თურმე ქონია დასავლეთს გავლენა. ისე სწორია. ამ ხელისუფლებას. მაშინ პირველი დაიწყეთ აქედან ოპოზიციის შესახებ კანონი მიაღებით პარლამენტს. და მოითხოვეთ ამ კანონში მონაწილეობის მიღება. ანუ რა კარგი იქნება? მეორე, ულტიმატუმი არ არის, არის მოთხოვნები, კომპრომისი, ამას ქვია რაუნდი. აბა რატო ხდებით ერთმანეთს? ხო, მეც. მეორე, თვითმართველობის კანონი შეცვალეთ. არა არჩევნების მარტოდ. ჯერ თვითმართველობის ორგანოს კანონი. ისე რა სწორი ხარ? რა თვითმართველობის ბუტაფორია, მოსპეთეს ბუტაფორია. არა, ფუნქცია არა. ჯერ ერთი არ არის ესე. ხო არის? პირველად საფეხური, მეორე, მესამე, თვითმართველობის ეს ყველგან აქვს, ხო? ჩვენთან ვერ გაიგებ რა თვითონ. მუნიციპალიტეტი ქვია, მაგრამ რა არის ეს მუნიციპალიტეტი? საჩურის. საბჭოთა კავშირის დროს რაიონული ადმინისტრაციული ცენტრები. მეტი არაფერი არის, ხო? იქ თვითმართველობა სად არის? ცეკა უკიცებდა გეგმებს. ამიტომ ფინანსება აქვს, ხო? რაფერ ქონება არ აქვს, ვალერი. თვითონ ფორმირება. მუნიციპალური საკრეფისუფლებაც არა. ფორმირება, აი სად არის სათემო დაუშვათ რგოლი. ჰორიზონტალური ხელისუფლების არ არის, სასოფლო არ არის. აბა რა ისვის რა თვით? აბა რა თვითმართველობაა ეს ამიხსენეთ, ხო? ანუ შეიძლება გავერკვიოთ რას ნიშნავს თვითმართველობა და მოვაწყოთ თვითმართველობა ინსტიტუციურად ისე, რომელიც იქნება ქარტია, სხვათა შორის ევროპული ქარტია თვითმართველობის, ამ თვითმართველობასთან შესაბამისში მოვა. ეს ერთი კომპეტენციების ნაწილი. დადანაწილება. ცენტრალური ხელისუფლების. რატო უნდა იყოს მაგალითად ახლა სოფელში არის თავისუფალ ქვიშა, ხო? რომლის მოპოვების ლიცენზია უნდა იყოს თბილისში ცენტრალურ სამინისტროში. რატო? სოფელშია ის. სოფელს უნდა გააჩნდეს. მე ბახსოვს 20 წლის. არის ბუჩქი ასაღები, არის ტყის მასივი, ან ხის ასე ვთქვათ, სადაც გაზი არ არის, სადაც თბება ადამიანები. ხო, მოჭრის ისა, თელი. რატო უნდა დადიოდეს ამაზე ცენტრალურ ხელისუფლებაში ამიხსენ? ეს ან წყალი რო გამოიყვანოს, რატო უნდა ჭირდება ამას ინფრასტრუქტურის სამინისტროს ნებართვები და ასე.
ეს არის საბჭო და კავშირში ვარ. საბჭო და კავშირში ვარ. ო, იყო რა და იგი. ჯერეს მოვაწესი იყო. თქვენ გონიათ რომ დემოკრატია მარტო საქართველოს პარლამენტია? ქვევიდან დემოკრატია ქვევიდან იწყება. ჯერ ხალხს მივცეთ მართვაში მონაწილეობის უფლება. ახსოვს ქარტია რომ მიიღე. მაგას გეუბნები. ხალხს მივცეთ უფლება ადგილობრივ მოსახლეობას უფლება მივცეთ. კანონით როგორ მიიღონ მონაწილეობა ადგილობრივ ხალხის ნახოჩელებს. აქედან დაიწყოთ. ნუ გონია რომ თავშია დემოკრატია. თავი ამ დემოკრატიის ხალხია, ადგილია. არა პირიქით საქართველოს პარლამენტში. აუ, არა, საინტერესო მოსაუბრე ხარ, გამისულ და საეთერო. კი ბატონო, მაგრამ ახლა ჩვენ როდემდე შეიძლება ერთი დაიგიო წრეზე ტრიალებდეთ? მე ოპოზიციას მივმართავ, რამოდენიმე საკითხში ჩამოყალიბდით. რომ მოგიწიოთ მეხუთე რაუნდზე შეხვედრა, მიხვიდეთ პაკეტს. სორი ხარ და არა ხელსარიელი ემოციები. ქეის. აო, სორი. მიდით ამ ქეისით. მარტო ერთი მოთხოვნა რომ ადამიანები არჩენები ეს ულტიმატუმია, ხალხო ამას არ დაგიკმაყოფილებენ მხოლოდ ამ მოთხოვნის გამო. ამიტომ კარგად ახსენეთ, დასავლეთით და მოძრაობა ხალხთან ქუჩაში, სოფლებში და მაგიდასთან მიდით ამ პაკეტით, რომ დასავლეთო მოგცეთ ხარდაჭერას, ხარ ხარდაჭერა თქვენ არ გექნებათ. იმიტომ რომ მე ახლა ვხედავ რომ უკვე წამოვიდა ტენდენცია რომ მოწოდებები დაიწყო შედით პარლამენტში. ან თუ სუხტის ბიზნეს უყელას, ან რაღაცა და მართას ამბობ ბატონი ვალერი და ვალერი მომეწონა შენი განწყობა და პათოს. ხალხო, იფიქრეთ ამაზე. მე ოპოზიციას მიმართავ, ვინც ძირითადში ამის წეთა. დადებით პაკეტი, სორს გეუბნებათ ეს კაცი გავს პაკეტი მოამზადეთ ისეთ რომ ფას ხეთკავდეს და ყველა რომ უჭერდეს. ისე კარგად მახსოვს ის კადრები მაგ შენახული. ბეიკერი რო ჩამოვიდა მიშა მიტრო ატეხა ერთი ამბავი და აკმაყოფილა შევარნაძე რატო ის ბეიკერ მოუთხრა ეს ნორმალური ისაა მოთხოვნებიო რატო არ უნდა იყოს კომისიაშიო პარტიების წარმომადგენლებიო და ხევინა შევარნაძე გიგანტი იყო კაცო ასე ეჭირა მთელი საქართველო და ქავაკეთო დოკუმენტი სწორს გეუბნებათ ბატონი ვალერი აგერ პაკეტი დადებით ისეთი რომ ვერ გაიძრეს ხელისუფლება და დაგ დახვდეთ ტვინი წაიღეთა 4 შეხვედრა და უაზრო საუბრები და საათები და თირქილებენ მე ეს ისენი ვინც იქესება ერთმანეთზე პაკეტი დადებით რა დაჯეთი და გაიარეთ ეს თუ იურისტები არ ყავთ არა სამთავროებიდან ადვოკატები მოიწვიეთ დადებით დოკუმენტი ვალერი მადლობა ამ შეძახილისათვის და ნუ ხართ ეს პესიმისტურად განწყობილი მე მოსახლეობას მივმართავ აი მე ერთ-ერთი ფანტასტიკური კაცი ვღავს მოდები მაყურებელია ჩემი გურიდან და ეს რასაც შეიძლება პოცრაობის გარეშე არაფერი არ ხდებაო და ხევინებთ აი მაპატიეთ რა ესე კარგად მახსოვს ვიად გავსახურია დავაჩოქებთო საბჭოთა ხელისუფლებას დააჩოქა იმ კაცს ჩვენც უნდა გავაკეთოთ იგივე მართლები ვართ ღმერთთანაც მართლები ვართ მართა უსამართლოა დრაკონული არჩევნები ჩატარდა დამიჯერეთ სწორს ამბობ და არასრულფასოვანი პარლამენტი ყავს არასრულფასოვანი იყო და დრაკონული იყო კონკურენციის გარეშე როგორ შეიძლება არჩევნები ჩატარდეს და ამას უგურებ და არ ვაფიქსირებ და აფიქსირეთ დადებით პაკეტი და მიიღეთ მისაღწევას მახარებ ჩემო ვალერი ჩემი სტუმარი რო ხატა მე დარწმუნებული ვარ თუ კი თავში ესე ვთქვა რაღაცა გააცვალებ და გადადო და აფიქსირეთ აი ამ შეხედულებაზე თქვენი აზრი ყველა ვინც კი მონაც მე მგონი 4-5 პარტია ხართ იქ ვისაც ესე ვთქვა ქოთა გაგდა დაჭიქი და იფიქრეთ ამას გაერთიანდით დაჭიქი და დოკუმენტი დადებით მადლობა ვალერი ამ საუბრისათვის. ვალერი გერბახიანი გახდა ჩვენი პირველი სტუმარი და იმეც ვიტყვით ამ პირას სერიოზულად ამ განვიხილავთ ამ საკითხს. 7-8 დღე გვაქვს. ნუ როგორც ან 13-ის შემდეგ იქნება ალბათ მოლაპარაკებები და აი ამ კახიანს და ვიღაცა აბატეათ რა. ცუდი წელი იყო შარშა, ვირთხების წელი იყო და მოდით რა აი ახაროის ენერგიას შეხედეთ სხვანაირად. ყველაფერს მოიგებ თუ კი ერთობლივად დაუდგებით. მადლობა ამ საუბრისათვის, გემშვიდობებით ხალხო, ყველამდე კარგად ბრძანდებოდეთ.